მოგესალმებით. ანა დიაკონიძე გახლავართ. მე ძირითადად ასეთ აკადემიურ მოღვაწეობით ვარ დაკავებული, მარჯა თბილისის უნივერსიტეტში. ვარ სოციალური და პოლიტიკური მეცნიერების ფაკულტეტზე მოწვეული ლექტორი და ასევე ჩიპას საქართველოს საზოგადოებრივი საქმეთა ინსტიტუტის ასისტირებული პროფესორი სოციოლოგიის ფაკულტეტზე. ჩემი ინტერესის სფერო არის სოციოლოგი ვარ ძირითადად განათლებით, მაგრამ სოციალური პოლიტიკა არის უკვე შემდგომი განათლების საფუძველი ჩემი ძალიან დიდი ინტერესის სფერო, როგორც აკადემიურ, ისევე პროფესიულ თვალსაზრისით, იმიტომ რომ უნივერსიტეტის მიღმა მოკლედ მუშაობ უფრო ინტიმურ კვლევებზეც სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციასთან. და ჩემი დღეს ჩემი მოხსენების თემა არის ფაქტობრივი თემა, რადგან მე ბოლო 7 წელი მუშაობ, ეს არის ძალიან ზოგადად თქვა დასახმების პოლიტიკა და უფრო თუ დავწულმანდებით ძალიან დიდი კითხვა იმის შესახებ, როგორ უნდა განუვითაროთ ადამიანებს, ანუ როგორ უნდა განუვითაროთ ქვეყნის სამუშაო ძალას. განათლების ეს არ გულისხმობს მხოლოდ განათლების სისტემას, აქ საუბარი მაქვს მე პოლიტიკაზე, რომელიც განათლების პოლიტიკის შემდეგ მიღმა ხდება. და მოდი ხა ეს ცოტა რომ განმარტო ეს ყველაფერი. უნდა პირველ რიგში მინდა ვისაუბრო იმაზე, რას ნიშნავს სამუშაო ძალის მომზადება, ეს თვითონ ეს რა ტიპის პოლიტიკაა და მე ვისაუბრებ მოკლედ საქართველოში ამ მიმართულებით რა კეთდება და ასე ვთქვათ კრიტიკის ფონზე ვისაუბრებ, ხადია, და შემდეგ უკვე სხვა ალტერნატიულ მიდგომებზეც ვისაუბრებ, თუ ჩემი აზრით როგორი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი. ესე იგი, სამუშაო ძალის მომზადება, ნუ მიხვდებით, რომ ანუ ხადია, მიხვდებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკური განვითარებისთვის. ეკონომიკური განვითარება, ზოგადად განვითარება ყველას გვინდა, არა მნიშვნელობა მემარჯვენე, მემარცხენე თუ ცენტრისტი, ანუ ყველა კეთო ზოგადად დამდებით იმაზე, რომ განვითარება გჭირდება და ამ განვითარებისთვის ახლა ცხადია ძალიან ბევრი რამე არის საჭირო, მაგრამ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გასაკეთებელი ეს არის არიან ადამიანები, ფეხით მოქალაქეები, იმიტომ რომ განვითარება არ ხდება სამშრალო ძალის გარეშე, ისინი ქმნიან ეკონომიკურ დოვლას, სერვისებს, პროდუქციას და ისინი ანთარებენ ასე ვთქვათ ქვეყანას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია შესაბამისად, რომ ასე იგი სამუშაო ძალას როგორი გვეყოლება და ის შესაბამისად შემდეგ ისინი ვის შექმნას შეძლებენ. ახლა ერთხელ შეიძლება ვთქვათ, რომ სამუშაო ძალის მომზადება ხდება განათლების სისტემის მიერ, ანუ განათლების დანიშნულება სხვა რაა. ნოხა აქ შეგვიძლია ნაწილობრივ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ განათლების სისტემა განათლების სისტემის ერთ-ერთი ფუნქცია არის სამუშაო, ესე იგი ადამიანის მომზადება შრომის ბაზრისთვის, სხვა ტერმინებით რომ ვთქვათ, მაგრამ არა ერთ-ერთი ნამდვილად, მითუმეტეს თუ კი საუბარია ზოგადად განათლებაზე, უმაღლეს განათლებაზე, ერთ-ერთი გოლია თქო განათლების სისტემაში, რომელიც პირდაპირ მიმულია შრომის ბაზრზე, ეს არის პროფესიული განათლება და ამაზე ვთქვათ ახლა მართლა არიან ადამიანებიც ფიქრობენ, რომ უნივერსიტეტი და უმაღლესი განათლების დანიშნულებაც მხოლოდ ის არის, რომ შრომის ბაზრისთვის მომზადოს კადრი, თუმცა ეს ძალიან არ ვეთანხმები და ფიქრობ, რომ ძალიან ეს არის განათლების როლს და ფუნქციას ძალიან ზრდავს ასეთი მიდგომა და ასეთ აკადემიის მიმართ ასეთი მიდგომა ზოგადად, ხო? ანუ მაგრამ ეს ყველაფერი, ანუ ეს განათლების სისტემა, როგორც ასეთი რომ ავიღოთ, ადამიანებს ცხადი აძლევს ძირითად ბაზისურ, მარმარტო ბაზისურ სპეციალიზებულ ცოდნას. მაგრამ ჩვენ სოციალური პოლიტიკის ენაზე მაინც ვამბობთ, რომ ეს არის პერიოდი, როდესაც ადამიანი ძირითად, ანუ ჯერ შრომის ბაზაზე არ იმყოფება, ჯერ ის არის ასე ვთქვათ განათლების სისტემაში. ხა კი, თქო უნდა არსებობენ სტუდენტები, რომლებიც პარალელურად მუშაობენ, ასეთი რეალურად ძალიან ბევრია. მაგრამ მაინც ვთქვათ, მათი მთავარი სტატუსი, ასე ვთქვათ, არის სოციალურ პოლიტიკაში, არის ის, რომ ისინი ჯერჯერობით შრომის ბაზაზე არ არიან. აი, მაშინ როდესაც ადამიანები შრომის ბაზაზე შედიან, უკვე ანუ ვთქვათ, პირველი სამუშაო რომ მიიღეს და იმის შემდეგ უკვე შრომის ბაზაზე გავიდნენ, აი აქედან უკვე მათი უნარები და კვალიფიკაციას როგორ განვითარდება, ეს უკვე სამუშაო ძალის მომზადების პოლიტიკის ნაწილია და არაგანაცების პოლიტიკის, ანუ ასე იყოფა ვთქვათ პოლიტიკის ეს სფეროები. ამას იმიტომ ვხსნი, რომ განათლების პოლიტიკა საქართველოში ავთო კარგად გვაქვს და თქვა ადამიანს რო უთხრა ქუჩაში მიხვდება რა ზესაუბრო, მაგრამ სამშრომო ძალის მომზადების პოლიტიკა რო ახსენო, ვიდრე რა ასე ვთქვათ ვერ მიხვდები არასე საუბარი, მარტივ მიზეზის გამო რომ ასეთი პოლიტიკას ჩვენი ქვეყანა არ აწარმოებდა
2013 წლამდე ოფიციალურად არ ხდა რა ასეთი პოლიტიკა და არაფერი არ ხდებოდა მიმართულებით. 2013 წლიდან შეიცვალა მეტნაკლებად სიტუაცია და მაგაზე ხო მოგვიანებით ცოტა კიდე ვისაუბრებ, მაგრამ ჯერ მაინც რომ თქვა, მაინც და მაინც რა არის ეს სამუშაო ძალის მომზადება, რას ნიშნავს? ხო, იმიტომ რომ ჩვენ მოგეთ ცხოვრობთ 21 საუკუნეში გლობალიზებულ გარემოში, სადაც წარსულ ჩაბარდა მოგეთის დრო, რომ აი დაამთავრებით თქვა უნივერსიტეტს, მიიღებით სპეციალობას და მერე მთელი ცხოვრება იმუშავებდით იმ პროფესიით. ნუ ცადია დასათარები ესეთი ადამიანები ალბათ, მაგრამ დღევანდელი ეკონომიკური სოფლიო ასე ვთქვათ რეალობა ითხოვს იმას, რომ ადამიანებს გუდმევის წალით უნდა იყო დაკავებული თვით განვითარებით, შეიძლება სხვადასხვა პროფესიებში გადასვლა მოუწიოთ და ასე ვთქვათ ესე სწორხაზოვანი მათი კარიერული წყობა არ არის. ზოგადად ამიტომ რიგი ქვეყნები, და თქვათ თუ დამთავრებულ ქვეყნებზე მაქვს საუბარი ამ შემთხვევაში, ევროკავშირში მაგალითად სამუშაო ძალის მომზადების პოლიტიკა, რომელიც რეალურად დასაქმების პოლიტიკის ნაწილია, ძალიან დიდი, ანუ მათი მთლიანი პროდუქტის ძალიან დიდი ნაწილი ხარჯება მოკლედ ამ მიმართულებით და ეს უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, გულისხმობს ისეთი სერვისების მომსახურების მიწოდებას, ანუ პროგრამების არსებობას. როგორც არის მაგალითად და ორ ძირითადს გამოყოფ, პირველი ეს არის განზოგადებული სახეთო თქვათ სხვადასხვა ტიპის სწავლებები და ტრენინგები, ანუ მომზადება, გადამზადება, კვალიფიკაციის კურსები, ოღონდ ეს ყველაფერი არის განათლების სისტემის მიღმა, ანუ ესე იგი ადამიანის ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე უნდა შეეძლოს მიაკითხოს რაიმე ტიპის საწავლო დაწესებულებას და დამატებით ან გაიაროს ტრენინგი, შეიძლება ეს იყოს ერთთვიანი, ან შეიძლება იყოს რამდენიმე თვიანი. სამუშაო ძალის მომზადება არ ხდება მხოლოდ სასწავლო აუდიტორიებში, ამაში ჩართული არიან დამსაქმებლებიც, კომპანიებიც, სადაც ანუ სამუშაო ადგილზე სწავლება ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ კონცეფცია, რაც ძალიან თართოდ გამოიყენება ისევ და ისევ ევროკავშირის ასევე აზიის განვითარებულ ქვეყნებში. ფაქტიურად იმ ქვეყნებში ამ მიმართულებით დახარჯული რესურსების 90% სწორედ კომპანიების მიერ დაფინანსებულ ტრენინგზე მოდის. ხო, იმიტომ რომ ალბათ დანიშნულებით იმაში, რომ კონკრეტული ინდუსტრიისთვის დამახასიათებელი სპეციფიკური უნარებს ადამიანი ყველაზე კარგად ისწავლის იმ საწარმოში ან კომპანიაში, სადაც ასეთი ტიპის წარმოება ხდება და მე ისწავლის ამას აუდიტორიაში, ასე ვთქვათ. და არის ასე ვთქვათ ასევე სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული სერვისები, როგორიც არის კარიერის დაგეგმვა, პროფესიული ორიენტაცია და რომელიც ადამიანებს ეხმარება იმაში, რომ გაარკვიონ რა პროფესიის არჩევა უნდათ, ან შეიძლება პროფესიის შეცვლა უნდათ. მოკლედ ამ მიმართულებით ხა არის ქვეყნები, სადაც ეს ყველაფერი მინდობილია ბაზარს, ან ინდივიდის პირად პასუხისგებლობას, ხო, მაგალითად ხა შტატებში არსებობს კარიერის სერვისები, ფანტასტიკური სერვისები, ოღონდ ეს არის ძალიან, ანუ ყველაფერი არის კერძო და არ არის უფასო და შეიძლება მართლა ძალიან კარგი მომსახურება მიიღოთ, მაგრამ შეიძლება უფრო გადაიხადოთ, მაგრამ თქო და თქო ევროკავშირის ქვეყნებში ეს სერვისი არის დასაქმების საჯარო სამსახურის მიერ მიწოდებული ერთ-ერთი სტანდარტული სერვისი, რომელიც არის შესაბამისად უფასო. ეხლა რა ხდება? ეს ყველაფერი, ანუ უზრუნველყოფს იმას და მაკრო პერსპექტივას თუ შეხედავთ, რომ თქვენ როცა უკვე შეიძლება მაგალითად დაამთავრეთ უმაღლესი პირველი სამუშაო ჰქონდათ, მაგრამ სიტუაციაზე ისწავლეთ პოლიტოლოგია, მე როგორც ვთქვა ხოლმე პარალელურად მუშაობდით მინტანად და სამწუხაროდ ვერ ახერხებ ამ მინტანობის იმიდან გარკვევას, ხო, რომ იდეალურად იმ სამსახურში ვმუშაოთ, რაც ჩვენს კვალიფიკაციას შეესაბამება. ხო, ასეთ შემთხვევაში ასწორებთ თქვენ მიმართავთ, ასე იდეალურ შემთხვევაში მიმართავთ დასაქმების სამსახურებს სერვისებს, რომლებიც შეიძლება რომ თქვენი სწორი ნიშა იყოს შრომის ბაზარზე. რა ხდება საქართველოში ახლა ამ მიმართულებით? არის ის, რომ როგორც კითხა 2013 წლიდან ასე ვთქვათ დასაქმების პოლიტიკის მიმართ ერთგვარი შემობრუნება იყო სახელმწიფოს მხრიდან, როდესაც თქვენ რომ ჩვენ ასე ვთქვათ გვინდა ამ მიმართულებით მუშაობა, შეიქმნა შესაბამისი დეპარტამენტი შრომის, სოციალური დაცვის და ჯანმრთელობის და კიდე რაღაც სამინისტროში, თავს მიცემულებას რო ესე თქვა, ძალიან გზელი სახელი აქვს, ეკონომიკურ ტრანსფორმაციას ისწრებას და მაგალითად სამხრეთ კორეას თუ ავიღებთ, ეხლა აქ ჩანს, მაგრამ ის თვითონაც ფასს
ორი წლიდან ყოლებული სამხრეთ კორეას ჰქონდა 7 ხუთწლები. 7 ხუთწლიანი გეგმა. ოფიციალური, ესე იგი ეკონომიკური განათლების 5წლიანი გეგმა და თითოეული 5 წელი, მაგალითად 72-79 წლებში პირველი გეგმა როცა შედგა, მათი თავი მიზანი ამ პირველ ეტაპზე იყო ის, რომ შექმნილიყო ინდუსტრიალიზაციის საფუძვლები და შექმნილიყო საფუძველი იმისა, რომ სუბუქინდუსტრიის ინდუსტრიაში ექსპორტი გაცილებულიყო. ახლა ამას შესაბამისად მოხდა შესაბამისი ცვლილებები პროფესიის სამუშაო ძალის სისტემაში, იმიტომ რომ ახლა ეს რომ იცი და სუბუქინდუსტრია თუ ვითარდება, ჩვენ ჭირდება შესაბამისი კადრი. ამ პერიოდს ემთხვევა პროფესიული სასწავლებლების მსხვილი, ასე ვთქვათ, სუბსიდირება სახელმწიფოს მხრიდან და ასე იგი საბაზისო განათლების უნივერსალიზაცია, ანუ სასწავლო ამ პერიოდში საბაზისო განათლება ქვეყნის მოსახლეობის 90%-ისთვის გახდა ხელმისაწვდომი, იყო უკასო, რამაც საფუძველი შექმნა იმისთვის, რომ აი ამ სუბუქი, ასე იგი რა ქვია, ინდუსტრიებისთვის შესაბამისი კადრი განუსულყო შემოსავალი, რომელიც არ იყო ძალიან კვალიფიციური, მაგრამ ამ პროექტებზე მათთვის სამიზნე ის იყო, რომ მაგალითად ყოფილიყო ანას ვთქვათ, ყოფილიყო სამუშაო ძალა, რომელიც რაღაცის კერვას ან სხვას შეძლებდა რა. თუმცა შემდეგ ეტაპი პროექტ ხარ ძალიან თან არ გვაქვს ხიმის პროექტს ძალიან ცუდად გამოშლოთ სამხრეთ კორეის ისტორია, მაგრამ შემდგომი 5 წლების განმავლობაში აი აქ ციფრად მონიშნული მაქვს, მაგრამ არის ის, რომ ნელ-ნელა თავიდან საუბარია.